Problema პირველი შე უნდა ვეძებოთ კანონმდებლობაში. კანონმდებლობა უნდა შეიცვალოს ახლა რაც არის პრევენციის მიზნით ზოგადად. ფულა საგრძნობი პოლიტიკაში რაც ჩამოთვალე, არ უნდა იყოს 100%-იანია, მაგრამ ესეც არა მანამდე თუ ნულოვანი იყო, თვითონ რამე შეცვალეს და ბოლო აუქციონი არის 100%-იანი. არ უნდა იყოს არაფრის სპეციალისტის აუქციონი. ნუტარისთვის აღსრულებული ფურცელი დანაშაულია, ესეც არაფრით არ უნდა იყოს. კი, გასაჩივრება შეიძლება, მაგრამ სასამართლოს უნდა მიმართოს ყველა და სასამართლომ უნდა გამოიტანოს ძირითადად გადაწყვეტილება ადამიანზე საასრულებო ფურცელის გამოცემის. აი ეს დანაშაულია ყველა. კიდევ დღეს ხო საარბიტრაჟო სასამართლო კერძო სუბიექტებთან ამ შემთხვევაში მსსბ-ი რო არის და ის აი პირდაპირ არბიტრაჟები მხარე გამოდიან ბანკების. არც ეს საარბიტრაჟო უნდა იყოს მარტო კომპანიებს შორის დავა. ამ შემთხვევაში ბანკსა და მსსბ-ს შორის არ უნდა იყოს, ესეც გასაუქმებელია. კიდევ ხო დაძლევა უნდა იყოს მოწესრიგებული, მანამდე სულ აპარაკობდი სახელმწიფოს ესზე, ხო და ისედაც სესკი დაძლეული უნდა იყოს და მე ფორს მაჟორი უნდა მიცადოს, ომის დროს არ მიცავს და ფორს მაჟორს არ აცხადებს ხელისუფლება და სამი დღე რომ ომი იყო მე ის პროცენტები და ჯარიმები და არის პროცენტები მეთქი ჯარიმები და არის ხეს ხალხს, ანუ ესეც არ არის სწორად რეგულირებული სამართლიანად. გამარტივებული წარმოება როგორ შეიძლება ხდებოდეს სახლებზე? ეს ყველანი რაღაცა ნივთი ადამიანის ჩასაცმელი ან რაღაც ტელეფონი. სახლები გამარტივებული წარმოებები და თან ჩვენი ხალხი არ იყო ინფორმირებული ამ კანონებში. და მაგიტომაც ამბობდა ყველა და თქვენ წარმოიდგინეთ გამარტივებული წარმოება, სადაც ერთი პროტესტი შეიძლება შეჩერდეს უმოძრავი სახლები არის გაყიდული გამარტივებული წარმოებებით. მე ძირითადად ჩამოთვალე, აი ეს ეკანონი დარეგულირდეს, პირველი აქედან უნდა დაიწყოთ. თორე არა ბოლოდან დღეს როგორც ხდება და ჩვენი ძულებრივია, იმიტომ რომ დამდგარი სტატისტიკა იმდენია, რომ ამ წუთში მოხვეწებით ხელისუფლების გააჩერი გამოსახლება. ეს ბარშერებაც დამდგარია, მაგრამ პრევენციის მიზნით რომ კიდევ არ დაგდეს, ეს უნდა გაეკეთებინა ზუსტად ორიენტაციაში. იმას რაფე კატლოცნებას მოეწია ფინანსისტები, ეკონომისტები. ინტერნეტული ბანკი უნდა შეხვდეთ და უნდა მიიღოს ისეთი კანონმდებლობა, რომელიც ქვეყანას კი არ ბაშინდა, რაიმდა ასე ნაწილებად გაიყიდა საქართველო. არ იმუშავეს, არ იმოქმედეს, უნდა რომ თვითონ ხელისუფლებაში დარჩა ისე ვის ადამიანები, ვინც ევროკავშირში ის კანონები მოიგო თავის თავზე. და თქვენ წარმოვიდგინეთ მესაკუთრე და უფლებები, მესაკუთრე უბრალოდ მე და წორკმას ერთად მაგჭეძენილი ქონება, ეს გააუქმეს. და ერთპიროვნულად მისცეს ეს ადამიანს განეკარგა ეს ქონება ყველაფერი. და მაგალითს გამოიწვია, რომ ოჯახის რამოდენიმე წევრი რო იყოს, არა შეიძლება ვიღაცა თქვა მაჯობას და ეს არ ჩაერთვა და არ დაეკიდათ. ესეც აუცილებლად დასაბრუნებელია მესაკუთრე და უფლებები. ყველა ბავშვის უფლება დარღვეულია, რომელიც შეიძლება გაუქმდეს, იმიტომ რომ არანი არ ეკითხებოდა იმას, ოჯახის წევრი არანი არ თვლია აბსოლუტურად. აიქენ კანონმდებლობა არის დასახვეცი, რომ აი ეს შედეგები არ გადგეს კიდე. და რა თქმა უნდა, გამოსახლება სტატისტიკა ისეთი არის, ამ წუთში მორატორიუმი აუცილებლად უნდა გამოაცხადოს ხელისუფლება, მაგრამ მისი კანონმდებლობის გამო არის ეს. თქვენ წარმოიდგინეთ სტატისტიკა თქვი 13000 ოჯახის შენი მონაცემით. დანარჩენი მეზე რაც არ ვიცი და ვთქვათ თავისით გამოასახლეს. ახლა 12100 ოჯახი კიდე გამოსასახლებელია და მოთხოვნა არის 100000-ობით, რომელსაც ინფორმაციას არ იძლევა ასულებზე რომელიმე იყო. გამოსახლებაზე მოთხოვნა, იმიტომ რომ ბანკებს 58 მილიარდის ქონება უკვე წაღებული აქვს.